საქართველოში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციები ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელს იანოშ ჰერმანს მიმართავენ. სამოქალაქო სექტორის წევრების შეშფოთებას გამოთქვამენ პარლამენტის მიერ პირველი მოსმენით მიღებული კანონპროექტის გამო, რომელიც ეროვნული ბანკისთვის ზედამხედველობის ფუნქციის ჩამორთმევას გულისხმობს. გვაშფოთებს კანონპროექტზე მუშაობის პროცესი, ვშიშობთ, რომ ის არ ღავს საქართველოს მიერ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვალდებულებებს. კერძოდ, ევროკავშირთან ასოცირების დღის წესრიგში მკაფიოდ წერია, რომ ის კანონმდებლობა, რომელიც უკავშირდება ეროვნულ ბანკს, შეიძლება შეიცვალოს მხოლოდ ევროკავშირის ექსპერტებთან წინასწარი კონსულტაციის შემდეგ. Vina gavarkuet, anu irgveva tu ara am etapze, asocierebis dvis tsesrigi, da ra shedegebi sheileba gamoiciyos mtelma am protsesma, tu es ase mokhta chvens ekonomikaze, chveni tsentraluri bankis damoukidebobaze da mtlianat asocierebis khelshekulebis ganxortselebis tlian protsesze. Am kanonis miigebit, gansakutrebit im formit, ro ets khdeba strafat da qolanaeri saertchoriso tu adgilobrivi saeksperto chartulobit, ziandeba sakartvel da ziandeba საქართველოს ეკონომიკა და ფინანსური სექტორი ზიანდებით პოლიტიკურად, იმიტომ რომ ეს არის ინსტიტუტების შელახვა და დასუსტება პოლიტიკური მიზნების და პირადი შურისძიების გამო და მესამე ეხლა უკვე ზიანდება ჩვენი ევროკავშირთან ურთიერთობა. დავინტერესდი, ჩართული არის თუ არა ნამდვილად ევროკავშირის ექსპერტები, ევროპის ცენტრალური ბანკის ექსპერტები ამ პროცესში. ჩვენ შევხვდით საელჩოს პირველ მდივანსაც, რომელმაც გვითხრა, რომ ჩვენ აუცილებლად მივიღეთ ამ კითხვაზე პასუხს, ისინი ინტერესით აკვირდებიან იმ განცხადებებს, რაც კეთდება ამ თემის გარშემო. რადგან ჩვენ გადავეცით მას ჩვენი შეშფოთება, ასევე ევროპული ბანკის გარშემო ატიხილ აჟიოტაჟთან დაკავშირებით ჩვენი შეშფოთება ამ კანონპროექტთან, ამ ცვლილებებთან დაკავშირებით და ჩვენ მივიღეთ დაპირება, რომ მივიღეთ პასუხს.